შემდეგ მონაწილეობას ღებულობდა რა თქმა უნდა ყველა მიმდინარე რეპერტუარის საოპერო სპექტაკლებში კიდევ აღნიშნავდი მის ძალიან ნაყოფიერ მუშაობას საერთოდ კამერულ მუსიკაში და განსაკუთრებით ქართველ ჩაწოდება თავით ითამაშეს შემდეგ გაგრძელება და იგაიტანაც ველისათქველია მგონი საბანაძემ და ანგარიში გახდა 2-1 2-1 56 წუთზე ტორპედო გაიტანა გოლი საბანაძე გატანილი გოლის ავტორი როგორც ჩანს გარეულობა იყო ტორპედოს კართან ეხუთე გოლი ნიკა საბანაძის მდინარე სეზონში განმეორებით მეოთხე კუთხური იყო თუ არ ცდები ზედიზედ და საბოლოოდ შედეგიანი გამოდგა ეს კუთხური ქუთაისელთათვის აქ მიხედავ ბრძოლა ბურთისათვის საკუთარი გუნდის შეტევა. წინცაც. კუხიანიც. ჩამოწოდა მაგალი საბანაძე თავური დარტყმა არის. დიდებული გოლი გაიტანა ახლა ტორპედო. ოხრა ლამაზად შეასრულა. ხიანიძე პირცხალავა გრიგალაშვილი დაარტყა რიკოშეტია მეკარეს გაუვარდა და 1-0 ქუთაისელმა ფეხბურთელებმა გაიტანეს საბანაძე გატანილი გოლის ავტორი ძალიან ვაქეც კენდერი მაგრამ მისი შეცდომის შედეგად გავიდა გოლი ყოჩა გრიგალაშვილი რომელმაც არ იყო ალბათ აქ დასარტყმელი სიტუაცია დაარტყა ჯერ ერთი შემდეგ
ბოლომდე იბრძოლა საბანაძემ და გაიტანა. საბანაძე გახდა ლევანდოვიჩი. აი ხედავთ, აქედან კარში დარტყმა რიკოშეტი იყო. მეკარეს გაუარდა. არა, არანაირ ჯარიმა არ არის. არანაირ ჯარიმა არ არის საბანაძემ. აი საერთოდ ცენტრ ფორვარდი უნდა იყოს იქ, სადაც ბურთია. ყოველთვის უნდა ეძებოს ბურთი და აი ესეთ სიტუაციაში მოძებნა და გაიტანა. კენდერის სერიოზული შეცდომა. არ ვიცი, ამ მეკარეს რაც საქართველოსია, მე რაც მაგნანახი მსგავსი რამ არ გავუკეთებ. Гонгадзе. Ара, Чанкотасен гарацода. Сабаназе, Сабаназе, гацта метокес. Гол!